მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft Survival-ს მე-18 ეპიზოდს. ხო, ერთი კომენტარი შემხვდა რომ ხმით გადაიღეო და გადავიღებ, არაა პრობლემა. ვერ ვხედავ ვერანაირ პრობლემას ძმაო. აჰა. ხო და მოკლედ. აქ გვყავს, არ ვიცი რა ქვია, სკოფილდი და ფიონა. და ამის სახელი რა მოვიფიქროთ, დამიწერთ კომენტარებში. ხო. მოკლედ, დღეს მინდა რომ გავაკეთო ქვის, კი არა, ლა იმის გაკეთება მინდა. XP ფერმის. XP ფერმი. XP ფერმა. ხო და. ხო და, რას ვიძახდი? XP ფერმა თქო. და ვაპირებ აშენებას XP ფერმის სადღაც ან აქეთ, ან უკანა მხარეს. ხო. ამისთვის დაგვჭირდება ქვები. შესაბამისად, ანუ წავიდეთ ქვებზე. უნდა მოვიტანო 2 ტონა ქვა, პირდაპირ იმ ჩვენ. ხო. და წამოწავიდეთ ახლა. ოპა. აი ესე უნდა მართლა თქვენ. ხო, აქ შემოვარტყე გობე. ასე თუ ისე, მაგარი მახინჯობა გამოვიდა, მაგრამ ოკეი. ხო. ეს ჩემი გამოთვლილია სხვათა შორის, ქვები მჭირდებოდა ძალიან და მგონი სახლიც მაქვს ქვები. საკაიფოდ ქვები უნდა მქონდეს ესით. მოკლედ, ეხლა აი სალკეს გავავსებ და დაგიბრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, აი ეს უკვე გამოვთხარე. ეს ნუ ცოტა არარეალურია, მაგრამ ერთი ჩესტი ის გავავსე, ერთი ეს გავავსე თითქმის 47, რამოდენიმე სტაკი 47 ცალი მაქვს, ხო. სახლიც მაქვს რაღაც ქობლსტოუნები, ასე რომ ხო. წავალ და იქიდანაც იმას ვიძამ, რაღაცას ვიძებდი. აი ეს როგორ იქნება? ანა ეს. ორი ფერი მოგიყვანე. აუ. აუ რა გაჭედა. ერთ წამით დაგიბრუნდებით. მოკლედ, ხო. აუ, აუ. დაწმარდი ძმა, დაწმარდი, დაწმარდი, დაწმარდი რა, დაწმარდი, არ გინდა, ნუ გააფთრე. კაი. სისულელით ახლა დარწმუნებული ვარ და კაი, არ უშავს. მოკლედ, წინა ვიდეოებს არ აქვს ვერც ხო რატომ არ ვიცი. ზოგადად ჩემ ვიდეოებს აქვს ხოლმე 100 პლუს მეტი ნახვა, ხო და ბოლოს დადებულ Minecraft-ის ვიდეო მე-17 ეპიზოდს მხოლოდ და მხოლოდ აქვს 24 ნახვა თუ რაღაც ეგეთი. თქმა უნდა იქნება რომ მაგ არ ლე მაგ იმასაც გადახვიდე. რა ქვია მაგ ვიდეოსაც და ლაიქ და ნუ დალაიქე და ნახე რა ვიდეო. ხო. ხო. სად დავაშენოთ ჩვენ ხო, ცოტა რთული სიტუაცია ძმებო. არ არ ვარ სად დავაშენო XP ფერმა. აქეთ. უი. ჩვენი ძმები და ძმაკაცები გავამრავლე და მოვიხდეთ ხმა ალბათ. გზა გავიყვანე აქეთ. ძმები გავამრავლე. აუ, მეთქი. გავამრავლე აქეთკენ ცოტა ლოგინები მოვუხოლ და აქეთკენ კიდე ამათი სამუშაო ადგილი გავაკეთე. მართალია ცოტა მახინჯი ადგილია, მაგრამ ცოტა ხანში მე გავუშვებთ მაგარი და ხო ხვდები როგორ ჩვენ გვჩვევია, როგორც არა. ხო. და რას ვფიქრობ, სად დავაშენოთ ჩვენი აქ ვითომ მოსწორებული ადგილია თან შეიძლება რა. თუ იქ უღორები ისინი სადაც არიან. რავი, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. არ ვიცი, მოდი ელიტრა ჩავ. რატომ არ ჩავიცვა ელიტრა, როდესაც ჩემი გავტეხო და გავიდე უბრალოდ. ანუ ლოგიკურია ხო? მესმის. მოკლედ, ანუ ეს ადგილი უნდა მოვავსოთ ეხლა. აუ. ამოვავსებ რაღაც ნაწილი, აი ამ ადგილს მაგალითად და აქ ავაშენებ იმას. ეხლა წავალ მიწას მოვიტან. და დაგიბრუნდებით. მოკლედ, აქ შევავსე მიწა, რაც მთავარი იყო. და აჰა, ეხლა ესენი უნდა მქონდეს კიდევ ერთი. როგორ იქნა ხო პირას? ნუ, ესენი არ მინდა ისე. სად არის ნეტა ვიცოდი, მაგრამ აზზე არ ვარ სად არის. მოკლედ გავარკვეთ და მოკლედ, ეხლა აქ ამოვტეხეთ 4 ბლოკს. ანუ 1 2 3 4. მერე ჩადგავთ 4 chest-ს, ასე რომ ვთქვათ. კი ბატონო, აი ესე. და ზემოდან დადგავთ ჰოპერებს. 1 2 3 4. ესე. თუ სხვანაირად იყო არ მახსოვს. ამაზე უნდა დავაერთო მგონი. კი ბატონი. იყო ეს ესე არა, როგორც მაინც პრობლემას ვუქმნებ. არა, ნორმალურად დავყო მგონი ჯობია. ხო. ესე. რო ჩაყრე მიწას. რო სად რა მინდოდა? Crafting table მინდოდა მგონი მე. სად არის? ფილები. ასე. აი მაინტერესებს თუ შემიძლია ფილებიდან რო დავყარო და გავიდეს. კი ბატონო. აჰა. მოკლედ, მერე ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ავდიხართ ზემოთ, რაც მთავარია. კეხავთ ამ ბლოკს და აკეთებთ. ადიხართ 22 ბლოკის სიმაღლეზე. ამას ტეხავთ და ამასაც ტეხავთ. და ავდივართ 22 ბლოკის სიმაღლეზე. და ესე უნდა გავაკეთოთ. ანუ აქ არაა საჭირო. და უნდა ავიდეთ ასე 22 ბლოკის სიმაღლეზე. 22 ბლოკის სიმაღლეზე რო ვალ, დაგიბრუნდებით და გაჩვენებთ რა როგორ გეზრდება. ეს დავასრულებ არიან და ეგა. კი ბატონო, როგორ გავაკეთეთ მოკლედ 22 ბლოკის სიმაღლეზე როდესაც წამოხვალთ, უნდა გახვიდეთ აქედან 8 ბლოკით. გამიგეთ რა შესაძლოა. ყოველ მხარეს, ოთხივე მხარეს უნდა გახვიდეთ 8 ბლოკით. 2 4 5 6 7 და 8. ეს უნდა გაიმარჯვოთ ოთხივე მხარეს. მოკლედ, როგორც უკვე ავნიშნე, ოთხივე მხარეს. შემდეგ კი ესე ვაკეთებთ და ავდივართ ორი ბლოკი და უნდა შემოვალოთ სულ მთლიანად ამ ადგილს. ხო, ესე შემოვალებთ ამ ადგილს ყველა მხარეს ორი ბლოკის სიმაღლეზე, როგორც წეგან ვთქვი და შემდეგ უკვე შემდეგში ნახავთ, კაროჩე, ამას დავასრულებ მოდი მთლიანად და მოკლედ, აი ესე უნდა გამოგივიდეთ რა. ხო. ახლა კი უნდა გააკეთოთ ასე. ანუ აქედან უნდა წამოიყვანოთ ესეთი ხაზი, არ ვიცი რამდენი რამდენს ესე მართლა თუ მაინტერესებთ, არ ვიცი, 2, ეხლა ვაკეთოთ 3, 4, 5, 6, 7, 8. ალბათ ესე უნდა იყოს ესეთ. 8, ხო, 8 8-ზე ესეც. ანუ ამასაც აკეთებთ 8 8-ზე, ოთხივე მხარეს. და მერე შიგნით უნდა ამოავსოთ სულ მთლიანად ეს ადგილი. მოკლედ მე შემოვღობ. ხო ეხლა. და თავი რომ არ მოგაბაიზროთ, ამოვავსებთ ანუ როგორ გითხრათ, ანუ თავი რომ არ მოგაბაიზროთ ეხლა, ამას მე შევავსე სულ მთლიანად. ხო და აი უნდა დაგვრჩათ. ოთხივე მხარეს იგივენაირად ზუსტად. შემდეგ ამას როცა დასრულებთ, მიდიხართ ყოველ კუთხეში და ასხავთ თითო ბაქეთ წყალს. ყველა მხარეს აბსოლუტურად. ოთხივე მხარეს ასხავთ ბაქეთით წყალს. ეს ცოტა დავასხე, მაგრამ ოკეი. ხო. ესე მიდიხართ და მერე აფარებთ აქედან ტრაპდორებს. აქ trapdoor. ხო, მე ამ შემთხვევაში აი ესეთი ავირჩიე. იმიტომ რომ ესეთი მინდოდა. ანუ აფარებთ ზემოდან. აფარებთ ნერვები. ცოტა შემარეს, მაგრამ აფარებთ ზემოდან და ყველას ერთად აღებთ, არც ერთს არ ტოვებთ დაკეტილს. ყველა აი ესე ღია უნდა იყოს აბსოლუტურად ყველა. ყველა მხარეს. ესე. ბიჭო. ბიჭო. ანუ ამ შემთხვევაში რა. არ შეიძლება უფრო მარტივია ვიდრე ამის გაკეთება. ამის ვიდეოს ცალკეც დავდებ, short ვიდეოს დავდებ აუცილებლად. თუ როგორ უნდა ავაშენოთ ფერმა ან რამე ეგეთი რა. თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, ავაშენებთ. რა პრობლემაა ძმებო, რა ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ რა. დავდებთ ვიდეოებს, როგორ შენდება, თქვენ უყურებთ, გამარჯვებთ რაღაც ძმებო, ხო? ანუ ეხლაც ეგ მინდა რომ მეთქვა, მაგრამ ბარემღა შემოგაპარეთ რა. ხო, ოთხივე მხარეს საშინელად რთული იქნება, ამიტომ დავაპაუზებ და როგორ რო დავასრულებ დაგიბრუნდებით. მოკლედ, აქედან ვიწყებთ ეხლა ერთ-ერთ რაღაც გაკეთებას რა, ვიღებთ ხალიჩებს და ვაპენთ ერთი ბლოკის გამოტოვებით ყველგან. ერთი თუ ორი იყო, აღარ მახსოვს ზუსტად. ორი იყო თუ ერთი, აღარ მახსოვს ძმებო. მგონი ერთი იყო. მგონი ერთი იყო, ოკეი. ვახ. მოკლედ ვნახავ ეხლა როგორი იყო და დაგიბრუნდები. მოკლედ აი ეს უნდა გამოგივიდეთ რა. ორი ბლოკის დაშორებით, მეორე თრეფთორთან დადებთ ერთი ბლოკის გამოტოვებით და მერე გავუყვევით ესე ორი ბლოკის გამოტოვებით. აქეთ მარცხენა ტრაპდორთანაც, აქეთ ამ მხარესთანაც ასე რომ ვთქვათ. დატოვებთ ერთი მას და ჩავყვებით ორი ბლოკის გამოტოვებით კიდევ ერთს დადებთ, მერე ორი ბლოკის გამოტოვებით კიდევ ერთს დადებთ და ასე შემდეგ. მერე ორი ბლოკი ისე და მოკლედ მიხვდით ასე ალბათ რა. და ყველგან უნდა გაკეთოთ ეგრე აბსოლუტურად. მოდი ახლა მე გავაკეთებ უცებ და დაგიბრუნდებით რა, რო არ გაწუხოთ ახლა. აი ესე გაკეთებთ. მერე არ ვიცი რა ჯანდაბა უყო რა. მერე აკეთებთ ესეთ რაღაცას. აქაც აკეთებთ იგივეს, დადიხართ ორი ბლოკით. ერთი, ორი, ასე რომ ვთქვათ. და უნდა გაკეთოთ ახლა მთლიანად. უნდა შემოღობოთ. როგორც მე მახსოვს. არ ვიცი, დიდი ხნის წინ ავაშენე ეს და ეგრე კარგად აღარც მახსოვს. და მერე ტრაპდორები უნდა გავუკეთოთ ისევ ქვემოდან და ზემოდან დავაფინოთ ისევ ხალიჩები, რა თქმა უნდა. როგორც პირველ სართულზე გავაკეთეთ. რადგან ზომბები უფრო მეტნი გაჩნდნენ. სიმდენელე ძალიან დიდი იქნება, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ქვის არის. ერთი და მერე მეორე კიდე სიბნელეა. სიბნელეში კიდე როგორც იცით, ზომბები ძალიან ბევრი ჩნდებიან, ძალიან ბევრი. სადღაც ოთხის ტაკი ტრაპდორი დაგჭირდებათ, იმიტომ რომ ორი სტაკი დამჭირდა დაახლოებით, რომ გამეკეთებინა აი ეს ადგილი, სადაც ტრაპდორები დევს, დაახლოებით 2 საათი. ასე რომ ესე რა. რა გინდათ შემდეგ გავაგრძელოთ Brawl Stars-ი, რამე მოგეწონათ, ჰა? გავაგრძელოთ, ავიყვანოთ სხვა ბროლერი 1000 და ასე, ჰა? ჰა? კაი. გვეყოფა დებილობების ლაპარაკი. ნუ დებილობა არ ვე არაფერი არ მეთქვია, მაგრამ ხო, ბაზარი არა, ძალიან გასვეცკდი რა. მოკლედ ესე შეღობავთ სულ მთლიანად რა. წავალ ახლა მე დავიძინებ და დაგიბრუნდებით ბრატ. მოკლედ. ანუ აქ ბიჭო სწორად გავაკეთე კი არ ვიცი. სამი იყო თუ ორი ბიჭო კი აღარ მახსოვს ე. სამი იყო თუ ორი, სამი იყო თუ ორი, სამი იყო თუ ორი, სამი იყო თუ ორი, სამი თუ ორი, სამი თუ ორი, ბიჭო. მოკლედ და ორი ისე ვთქვით რა. ორი ორზე არ იყო. უნდა გეკეთებინა, გააკეთოთ 3-3-ზე, მეორე სართული 3-3-ზე უნდა იყოს აუცილებლად, რადგან ზომბები არ გაჩნდნენ, კი არა, რაც ქვია, გაჩნდნენ თუ რაც ქვია, რა ვიცი. ხო. 3-3-ზე უნდა აშენოთ მეორე სართული, მესამე სართული უნდა იყოს, კი არა, მეორე სართული უნდა იყოს სამი ბლოკის სიმაღლეზე და აქ უნდა იყოს აუცილებლად ორი ბლოკი დისტანცია, რომ რა. ხო. მოდი მე უცებ ტრაქტორით ჩავსვამ. და რავი, თუ ინად ყურება ავაშენოთ კიდე რამე ესეთი. მე არ მაქვს პრობლემა რა. თუ ვინმეს კიდე გაქვთ სურვილი რომ ავაშენოთ რამე ერთად, კი ბატონო. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქეთ აუცილებლად, დაკომენტარეთ. რა თქმა უნდა რომ უნდა გამოიწეროთ არხი, მაგაზე არც უნდა ვლაპარაკოთ წესით. რა თქმა უნდა, რომ თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა რომ გამოიწერთ ჩემი არხი, თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა რომ გამოიწერთ. მოკლედ რა. რაცა ეგ არა. მადლობა ძალიან 60 გამომწერისთვის. ვაფასებ ძალიან არ ველოდებოდი 60 გამომწერს, ასე რომ მე მგონი ცუდი არ არის. ასე რომ ვთქვათ. ხო. ამ ეპიზოდს დავასრულებთ, მერე უნდა ჩავსვათ ისევ ისინი რა. რა ქვია იმებს, მატყლი თუ რაც ქვია, რა არ ვიცი რა ქვია ზუსტად. იქითკენ თითქმის ორი სტაკი დავხარჯე და აქეთკენ მეტი რატომ ვერ მივხვდი. ნახდათ ვერ მივხვდი. და იმედია იმუშავებს და რამე არასწორად არ გავაკეთე, თორე თავს მოვიკლავ იმენა. ნუ ახლა არ მოვიკლავ, მაგრამ მაინკრაფტში რომ მოვყვი არაფერი არა, იმიტომ რომ ჰარდკორი არ არის ფიზიკურად და ნუ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ისევ გაცოცხლდება. ხო და ანუ ქვემოთ ჩავეწე რა. ქვები უნდა ამეღო. და ორი ტონა ზომბი იყო ამის ქვემოთ გაჩენილი. ერთი ვიჩი იყო გაჩენილი. ხო, ერთი ვიჩი იყო გაჩენილი, ერთი იყო, რა ქვია იმას? არა, ორი სკელეტონი იყო თუ რაღაც ეგეთი. ხო, კიდე იყო ერთი 25 ცალი, კაი ხო, 25 ცალი ბევრია. 25 კრიპერს რა გააჩენს ბიჭო. ერთი ექვსი ცალი კრიპერი იყო. და всё მგონი რა. მეტი არ იყო არავინ. დაღამდა. მოდი ახლა მე დავიძინებ. დაგიბრუნდებით შემდეგი რაღა იყო რა, შემდეგ დილით მამაცო. შემდეგ დილით რა, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ, დავასრულე. და რა ვიცი მე, აბა არ ჩნდებიან ეს ზომბები და რა ვქნა. ვერ ვიხედები ჩინით კიდევაც. თავი ნახო ჩნდებიან ეს დაფეთქებულები თუ არა. აბა არ ჩანს არაფერი საერთოდ. არა. ხო. დაველოდები ცოტა ხანი, თუ იმუშავებს, იმუშავებს, თუ არა და იმუშავებს, ხა რა ვქნა. აი როგორც ხედავთ ხო მუშაობს უბრალოდ წაგან წყალი ჩამომივიდა დამხვრჩვალი ზომბებიც არიან, იმიტომ რომ წყალი ჩამომივიდა და ხო ხვდებიან რა. ის არის რა. რა ქვია იმას? დამხრჩვალი ზომბები ჩამომივიდა და წყალი ჩამომივიდა და დაიხვეწა ზომბები და შიგნით რაღაცები შევასწორე, ასე რომ ვთქვათ. და ესე რა. ჩახოცავს ყველას და XP გაქვს რა. ესე. კი ბატონო. მშვენიერი, მშვენიერი. აქ რა ხდება? აა, კი ბატონო. ნა, ესენიც მეღო თუ გინდათ რა. ანუ ზემოთ წყლის ისენი შევსვალე ცოტათი რა. რა ქვია, წყლის დავასხე სხვანაირად უბრალოდ ცოტათი რა და ის აქ რა ქვია. ჩამოვიდა ასე რომ ვთქვათ. სხვანაირად დავარწყე და იმიტომ ჩამოვიდნენ ესე მაგრად ზემოთ ძალიან ბევრი მოიცავე, ძალიან. უბრალოდ ვერ მოდიოდნენ იმის გამო, რომ კარტოგრაფი მაგარი. მოკლედ ამის შემოღებასაც ვაპირებ. უნდა ჩემ ტერიტორიაში მივითვალო რა და ვიჩები ჩნდებიან, 100-ზე არ ვიყავი. და რატო არ სადის ესენი? ი ბატონო ჩავიდა, აჰა. XP-ც გვაქვს. მოდით ეს მე დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონთ ეს ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და ნუ მოგვხვდებით რა. ეს ავაშენეთ, მოკლედ ეს XP ფერმა და ასე რომ ვთქვათ. ასე რომ ვთქვათ, ესე რომ ვთქვათ რა, 18 ეპიზოდი დასასრული. მოდით შევხვდებით. მოდით ხო რა. შევხვდებით მომავალ ვიდეოში ნახვამდის.